მე ვირჩევ ევროპას, იმიტომ რომ მინდა საქართველოში მცხოვრებ ნებისმიერ ბავშვს მიუწვდებოდეს ხელი სრულფასოვან ჯანდაცვაზე, მიუწვდებოდეს ხელი განათლებაზე და მიუწვდებოდეს ხელი სრულფასოვან განვითარებაზე. მაშინ როდესაც ოფიციალური მონაცემებით მინიმუმ 2000-მდე ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვი ყოფს, ეს ყველაფერი არის შეუძლებელი. მე ვფიქრობ, საქართველოს ევროპული ინტეგრაცია მნიშვნელოვნად შეამცირებს ამ სტატისტიკას და მინიმუმამდე დაიყვანს 21 საუკუნეში მონების არსებობას ჩვენს ქვეყანაში.